ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ ქუჩის პროტესტმა და მღელვარებამ მოიცვა პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ათასობით მხარდამჭერის სხვადასხვა შტატებიდან ქვეყნის დედაქალაქში შეიკრიბა. აქციებს უკვე მოყვა ფიზიკური დაპირისპირება და შეტაკებების სამართალდამცველებთან დღევანდელ აქციაზე პრეზიდენტი ტრამპის გეგმავს მხარდამჭერებთან გამოჩენას და სიტყვით მიმართვას. პარალელურად დღეს კონგრესში სრულდება საპრეზიდენტო არჩევნების პროცესი, რომელიც საარჩევნო კოლეგიის ხმების საბოლოო დათვლას და სერტიფიცირებას გულისხმობს. ამ თემებზე უფრო მეტ დემნა დევდარიანისგან შევიტყობთ, რომელიც თეთრ სახლთან მიმდინარე აქციიდან გვერდდება. მიმდინარე დღეებში ვაშინგტონის ქუჩები წითელი ქუდების სიმრავლეს ნამდვილად არუჩივის. პრეზიდენტ ტრამპის ათასობით მხარდამჭერი ჩამოსულია დედაქალაქში სხვადასხვა შტატებიდან იმისათვის, რომ გააპროტესტოს 3 ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები და ასევე მხარდაჭერა გამოუცხადოს დონალდ ტრამპს. ვაშინგტონში ამოქმედებულია უსაფრთხოების ზომები, ქუჩებს აკონტროლებს როგორც ეროვნული გვარდია, ასევე პოლიციის თანამშრომლები. სამდღიანი აქცია დაიწყო გუშინ და უკვე 4 საათის პოლიციას 2 დაკავებული ხავდა იარაღის უკანონო დარებისთვის. უკვე გვიან ღამით კი გამოხდა შეტაკებები როგორც პოლიციასთან, ასევე კონტრაქციის მონაწილეებთან. პოლიციამ ჯამში გუშინ 10-ზე მეტი ადამიანი დააკავა. დღევანდელ აქციას, რომელსაც მარში პრეზიდენტისთვის ჰქვია, ელოდებიან დონალდ ტრამპის გამოჩენასაც. როგორც ის ბოლო დღეებში ტვიტერის ქსელში აქტიურად იწერებოდა, ის გეგმავს, რომ საკუთარ მხარდამჭერებს სიტყვით მიმართოს. მასთან ერთად ასევე სცენაზე ექნებიან როჯერ სტოუნი და რუდი ჯულიანი. ქრონიკის კამერასთან აქციის მონაწილეები საუბრობენ იმ მიზეზებზე, რის გამოც იანვრის ღინვაში ისინი დედაქალაქში ჩამოვიდნენ და დღეს აქციაზე დგანან. ჩვენ ინდიანის შტატიდან ჩამოვედით და აქ დღეს პრეზიდენტის გვერდით ვდგავართ. არ ვეთანხმებით არჩევნების შედეგებს, არ ვენდობით მას და გვინდა მეტი ინფორმაციის ნახვა. თუ დამტკიცდება, რომ ვცდებით, მაშინ შევეგუებით რეალობას. იქამდე კი ბრძოლის გაგრძელებას გვეგმავთ. ჩვენ გვჯერა, რომ ტრამპმა მოიგო არჩევნები. მან მოიგო, ხმები მოპარეს. აქ ჩვენი აზრის დასაფიქსირებლად ვართ. ტრამპმა მოიგო და შედეგები უნდა შეიცვალოს. 15 დეკემბერს საარჩევნო კოლეგიის წევრებმა დაამტკიცეს საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები და გამოაცხადეს ჯო ბაიდენი გამარჯვებულად, რომელსაც შეძლო და მიიმხრო საარჩევნო კოლეგიის 306 ხმა, ხოლო დონალდ ტრამპს 232 ხმა ერგო. ამერიკის კონსტიტუციის თანახმად დღეს იმართება კონგრესის ორივე პალატის ერთობლივის ხდომა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების დაამტკიცების მიზნით. ეს არის კოლეგიის წევრთა ხმების დათვლის ცერემონიული ხასიათის პროცედურა, რომელსაც ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი ახსნის და საბოლოოდ გამოაცხადებს არჩევნების შედეგებს. პროცედურის თანახმად კონგრესის წევრები უფლებამოსილნი არიან ამა თუ იმ შტატის არჩევნების შედეგების დამტკიცება გააპროტესტონ, რასაც გეგმავს 11 სენატორი, რესპუბლიკელი სენატორი და ასევე ქვედა პალატის 140 კანონმდებელი. თუმცა ნაკლებია ფაქტობრივად არასდროს იმის შანსი, რომ ჯო ბაიდენის პრეზიდენტად გამოცხადებას ხელი შეეშალოს. მე შეგახსენებთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნებიდან 63 დღის შემდგომაც პრეზიდენტი ტრამპი ამტკიცებს, რომ მას არჩევნები მოპარეს და რომ ის გაყალბდა. თუმცა მას ამ დრომდე არ წარმოადგენია ამ მოსაზრების დამადასტურებელი რაიმე რეალური მტკიცებულება. უფრო მეტიც, მისი გუნდი 10-ზე მეტ სასამართლოს ხდომაზე დამარცხდა. ისინი შეეცადნენ, რომ დაამტკიცებინათ არჩევნების მასშტაბური გაყალბება. გუშინ, ჯორჯიის შტატში გაიმართა სენტის განმეორებითი არჩევნები, რომელსაც გამარჯვება მოიპოვა დემოკრატიული პარტიის ორივე კანდიდატმა. ეს ნიშნავს, რომ კონგრესის ქვედა და ზედა პალატა უკვე აკონტროლებს დემოკრატიული პარტია. მე შეგახსენებთ, რომ არჩეული პრეზიდენტის ჯო ბაიდენის ინაუგურაციის ცერემონია ვაშინგტონში 20 იანვარს არის დაგეგმილი.